სორის ვიღებ. იცი რატო ავდექი? აბა? იმიტომ რომ ეხლა ვუყურებდი დანიელის მეურნეობა როა ეკა, ხო იცი? ყველი რო აქვს, გუდის ყველი. ვის უყვები? შენ გიყვები. მე? როგორ წვავდა და ჭამდა მწვადს. ხო და მე მივხვდი რომ მე ჭამა კი არ მასუქებს, მე მასუქებს სოციალური ქსელი. აა ხო, რომ ვზივარ და ვწევარ თუ რა ვიცი, ვდგავარ და მთელი რომ ვუყურებ ამ საჭმელებს, მერე ვდგები და ვჭამ რა. ხო და დღეს ეგ არის მთელი სამყაროს პრობლემა, არ ვჭამო თუ არ ვუყურო. შეიძლება ჩვენ კი ვრიცინებთ ახლა, მაგრამ ანუ მართლა მოქმედებს სოციალური ქსელი, ჩვენ გასუქება არ გასუქებაზე. მართლა, ანუ მართლა, ნუ ჩემზე მართლა მოქმედებს, იმიტომ რომ ღამის 2 საათზე რომ ჩავწვევი ძირით წიხლ და რო სკროლავ და თან ეს ხო ერთმანეთს, ანუ ერთ ვიდეოს ნახავ სადაც აკეთებენ საჭმელს, მერე ერთ ვიდეოს მოყვება 200 ვიდეო. მერე ვუყურებ ამ ვიდეოებს, მერე ასევე, კაი, აი კულინარივით ვასევიებ როგორ უნდა გამცხვების კეთება, საჭმელების კეთება. მერე მშივდება რა, მერე ვდგები. და რამე ისეც რო უყურო, რომელიც არ გაშლილებს, არ მოგშივდება. ტექნოლოგია.